Курс муниципалитета Сакрабулы схтома за мэрис культуры сада туризмис ориета социцлисиан уридан дремде периодчи гацеули мушаоби саангари шимоис минес ганкопилебис хемзванелис Роберт Махлакельцис кмит. Пандемис миухедават курс муниципалитета турист ули кутхит активурад мушаобда да шедеги тац гмакопилия. Мисимет кмит гасули цвилдан дремде курс муниципалитет 87000 визитори ецуя. Махлакельцем Сакрабулы цебрепс са информацио буклетеби даурига садац туристули объектебис шесахеба. Сакребуло Моисмина Горис муниципалитетис культурса туризмис განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ტურიზმის განყოფილების ანგარიში, სადაც ვრცლად იყო წარმოდგენილი 2020 წლიდან დღემდე გაწეული მუშაობის შესახებ, სადაც საუბარი იყო იმ ჩატარებულ საქმიანობაზე, რომელიც პანდემიის პერიოდში ამურთულეს პირობებში განხორციელდა. Მიუხედავად პანდემიისა, ტურიზმი არ გაჩერებულა, ტურიზმი თავის საქმიანობას აგრძელებდა და დღესაც აგრძელებს. დღემდე პრობლემად რჩება სველი წერტილების პრობლემა, რომელიც ესოდენ აწუხებს ტურისტებს და იმედია ამის შესახებ ჩვენ ვაცნობებთ მერიას აუცილებლად და იმედია, რომ მერია ამ კუთხით დაგვეხმარება და ყველაფერი უმოკლეს ხანში გამოსწორდება. ლოგიურად ტრანსპორტზე ითხოვენ უცხოელი ტურისტები, რომ იყოს უცხოურ ენაზე წარწერები. აი მაგალითად ატენში მიმავალი ავტობუსი, ფეხით მომავალი ტურისტი ჩამოვიდა, უნდა ავტობუსი წავიდეს ატენში ხიდისთავში და ითხოვენ, რომ წარწერები იყოს ინგლისურ ენაზე. ატენის დისტავიზა სოფლების მიმართულებით. Ტურიზმის მუშაობა გაწიეს აი ამ პანდემიის პერიოდშიც და ვფიქრობ, რომ როცა საშუალება მიეცებათ, მათ უფრო ექნებათ უკვე უფრო მეტი მიზანი და მობილიზაციაც ექნებათ, რომ უფრო უკეთესად განახორციელონ ტურიზმის განვითარების ასე ვთქვათ ის დებულებები და ის გეგმები, რაც туризм из гавтарбис сац ауцербели ჩვენს муниципалитетში.